ევროპული საქართველოს სახელით მინდა გამოვეხმაურო განათლების მინისტრის განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდების არც თარიღი და არც ფორმა არ შეიცვლება. ფიქრობ, რომ თარიღი მართლაც არ უნდა შეიცვალოს, მაგრამ ყველას გვესმის, რომ ივლისში ეპიდემია შეიძლება ეპიდემიის გავრცელების რაოდენობა მიკლოს, მაგრამ ის სრულად არ გაქრება. ამდენად, ევროპული საქართველოს რეკომენდაცია არის, რომ უნდა შემცირდეს გამოცდების რაოდენობა, უნდა იყოს ერთი გამოცდა და ასევე ერთი კომბინირებული ტესტით შესაძლებელი არის, რომ აუცილებელი საგნების, აუცილებელი გამოცდები შეფასდეს. ანუ ეს იქნება ერთიანი კომბინირებული ტესტი. მეორე რეკომენდაცია ეხება ჩატარების ადგილს და აუცილებელია ყველგან, სადაც რეგისტრირებული არის აბიტურიენტი, მოეწყოს საგამოცდო ცენტრები და შესაბამისად ეს უნდა იყოს სკოლებში, იმისათვის, რომ მაქსიმალურად დაიცვათ ახალგაზრდების უსაფრთხოება და იყოს დისტანცირებული, შესაძლებელია ერთ ცენტრში მაქსიმუმ 25 ასე ვთქვათ, სივრცის მოწყობა და ამისთვის თანხები უნდა იქნეს მოძიებული. და მესამე, მეთორმეტე კლასელებს და ისედაც ყველასთვის აუცილებელია, რომ გამოიცეს ბრძანება განათლების მინისტრის მიერ, რომელიც ეხება უშუალოდ შეფასებას იმისათვის, რომ მეთორმეტე კლასელებს და დანარჩენ მოსწავლეების შეფასებას არ ქონდეს შეფერხება, ან ონლაინ შეფასება არ უნდა იყოს შეფერხებული. ეს არის სამი რეკომენდაცია: ერთი კომბინირებული ტესტი, მეორე სივრცეების მოწყობა მთელ საქართველოში და მესამე არის სკოლის დამთავრებისთვის შეფასებები. მადლობა.